დღეიდან 112-ის SMS-ი და ვიდეო ზარი უფასო სერვისი ხელმისაწვდომი ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით 24 საათის განმავლობაში სმენის არ მქონე და სვენა დაქვეითებული ადამიანებისთვის. სერვისის პრეზენტაცია დღეს 11 საათზე გაიმართება. მანამდე კი ჩვენთან სტუმრად იმყოფება 112-ის დირექტორის მოადგილე თეა გძირიშვილი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით დიდი მასშტაბისა. თეა, რა არის საჭირო ამ სერვისის სარგებლობისთვის? როგორ უნდა მოხდეს 112-თან დაკონტაქტება სმენის არ მქონე და სმენა დაქვეითებული ადამიანების. სანამ უშუალოდ ამ პროექტზე გადავალ, პირველ რიგში თქვენს მაყურებელს განუმარტავ, თუ რა სამსახურება 112. ეს არის გადაუდებელი დახმარების უნიკალური ნომერი და ეს უნიკალურობა მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ ერთ ნომერზე დარეკვით შესაძლებელია როგორც სახანძრო სამაშველო, საპატრულო პოლიციის, ასევე სასტრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახება. და ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეს ნომერი ფუნქციონირებს არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი ევროპის მასშტაბით. რაც შეეხება უშუალოდ ეს პროექტს, სერვისი განკუთვნილია მხოლოდ ყურდას მენა დაქვეითებული პირებისთვის. ზოგადად 112 სულ 3 წელია რაც არსებობს და ორგანიზაცია დაარსებიდან დღემდე აქტიურად მუშაობს და ორიენტირებულია, რომ გადაუდებელი დახმარების მომსახურების სერვისთან წვდომის სხვადასხვა ალტერნატიული არხები შექმნას. და ეს პროექტი სწორედ ამის შემადგენელი ნაწილია. ყურდას მენა დაქვეითებულ პირებს დღეიდან უკვე საშუალება ექნებათ, რომ ისარგებლონ 112-ზე SMS-ის განხორციელებიდან ვიდეო ზარის საშუალებით. სერვისი იქნება უფასო და სავალდებულოა წინასწარი რეგისტრაცია. აი როგორ უნდა მოახდეს რეგისტრაცია? რეგისტრაცია შესაძლებელია 112-ის ვებგვერდზე და ზოგადად სრული ინფორმაცია მოძიების საშუალება მათ ექნება 112-ის ოფიციალურ ვებგვერდზე. ჩვენ ახლა ხედავთ როგორ ხდება ეს პრაქტიკაში. ანუ თქვენ დაგჭირდებათ პრინციპში დასახმდა ის ხალხი, რომელიც ერთ დროს საზოგადოებრივ მაუწყებელზე მუშაობდა საინფორმაციო გამოშვების დროს. ანუ თქვენ სპეციალური ასე ვთქვათ, პროფესიონალები ქვიათ, რომლებიც ფლობენ ამ ტექნიკას, როგორ უნდა განუმარტონ მათ? რა დაახლოებით რამდენი ასეთი ადამიანია დაკავებული, რამდენ ზარს მიიღებთ? ეს იქნება თუ არა ვთქვათ ჩვეულებრივი ზარების ანალოგი? როგორ მოხდება ზარების შემოსვლა? მათთვისაც იქნება დაკავება? როგორ მუშაობს ეს სერვისი, რადგან ახლა ჩაეშვა ბუნებრივია ალბათ? ანუ დღეიდან ამოქმედება ეს სერვისი, ამ ეტაპზე ზუსტად ვერ ვიტყვი დაახლოებით რამდენი ვიდეო ზარი და SMS შემოვა, თუმცა დღესდღეობით 112 იღებს 25000 ხმოვან ზარს. ჩვენ სანამ როდესაც პროექტზე მუშაობა დავიწყეთ, ჩატარდა საერთაშორისო მოკვლევა და გამოიკვეთა ქვეყნები და საერთაშორისო პრაქტიკას თუ გავითვალისწინებთ, იქ დაახლოებით წელიწადში შედის 2000 SMS გამოძახება. თუმცა როდესაც თავდაპირველად დავიწყეთ პროექტზე მუშაობა გასული წლის სექტემბერში, რა თქმა უნდა გაწერილი იქნა გარკვეული ეტაპები და თავდაპირველად განისაზღვრა საჭიროებები, თუ ამ ადამიანებს რა საჭიროება ჰქონდათ. და მე მახსოვს მაშინ, როდესაც ვესაუბრე ერთ-ერთ 100 ყურდას მენა დაქვეითებულ ადამიანს, მან მითხრა, გაიხსენა ერთი ამბავი, როდესაც გაუჭირდა და დამოუკიდებლად არ შეეძლო განახორციელებინა, ამიტომ იძულებული გახდა, რომ Skype-ით დაერეკა თავის ახლობელთან და შემდეგ ამ ახლობელმა დაერეკა 112-ში და გამოუძახა სასწრაფო. და აი ახლა უკვე ნამდვილად ძალიან საამაყოა, რომ ისინი დამოუკიდებლად შეძლებენ 112-თან წვდომას. 112-ის მიერ რა მოხდა ჟესტების ან ის მცოდნე ოპერატორების აყვანა, ამ ეტაპზე გვყავს 8 ოპერატორი და ცვლების მიხედვით გადანაწილდებიან. მოთხოვნა უფრო ჩვენ თავიდან ფიქრობდით მხოლოდ მოკლე ტექსტური შეტყობინების დანერგვას, თუმცა ამ პროექტის უნიკალურობა იყო ისიც, რომ უშუალოდ ეს ადამიანები იყვნენ ჩართული პროექტში და მათ ვეკითხებოდით და ვიღებდით რეკომენდაციებს ამ ადამიანების მხრიდან და გამოიკვეთა, რომ საჭიროება უფრო მეტად იყოს ვიდეო ზარი, ვიდრე ვთქვათ მოკლე ტექსტური შეტყობინება. ძალიან აქტუალურად ხმარობენ Skype-ს და ამიტომ Skype-ის საშუალებით გადავწყვიტეთ, რომ დაგვენერგა და ნუ შესაბამისად შედგა ვიზიტი იმ ქვეყანაში, სადაც ეს სერვისი კარგად არის აპროპირებული. რომ ქვეყანაზეა საუბარი და ვთქვათ რა? სამია ხო ასეთი ქვეყანა, რამდენადაც ვიცი, სადაც ორივე სერვისი მუშაობს. რომელი ქვეყნებია? მოკლევი საფუძველზე გამოიკვეთა, ანუ 18 ქვეყანა, სადაც მხოლოდ მოკლე ტექსტური შეტყობინება არის, 7 ქვეყანა, სადაც მხოლოდ ვიდეო ზარი და აი 3 ქვეყანა, სადაც ორივე სერვისია SMS და ვიდეო ზარი, ეს არის ჩეხეთის რესპუბლიკა, საფრანგეთი და მალტა და დღეიდან უკვე მათ შეუერთდა საქართველოც. დიახ.
ძალიან საინტერესოა. Მინდა უცხოდ აღვნიშნო, რომ პროექტი ხორციელდება გაეროს განვითარების პროგრამა UNDP-ს და შვედეთის საერთაშორისო განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს SIDA-ს ხელშეწყობით, რომ არა ის ნამდვილად ვერ განხორციელდებოდა ეს პროექტი და ძალიან დიდი თანადგომა მთელი პროექტის მანძილზე და ჩართულობა იყო საქართველოს ყრუთა კავშირის. მოიცავს თუ არა ეს სერვისი ყველა სახის გადაუდებელ დახმარებას? რა თქმა უნდა, ყველა სახის გადაუდებელ დახმარებას და აქვე დავამატებ, რომ მოქალაქეებმა აუცილებლად მხოლოდ მაშინ უნდა აკრიფონ ეს ნომერი, როდესაც ჭირდებათ გადაუდებელი დახმარება და არამიზნობრივი, ან სრულ გამოძახება კანონით იკრძალება და ისჯება. რითი ისჯება, ესეც რომ უთხრათ, მაინც რომ არ გაერთონ. ბევრი ასეთი ზარები ჩემოდის, მე ვიცი. ძალიან ბევრია ასეთი, ანუ ჩვენ მეძახთ არამიზნობრივ ზარებს და არის სრულ გამოძახებები. ანუ არამიზნობრივი ზარები არის სხვადასხვა სახის, შეიძლება იყოს უცებ ჯიბიდან განხორციელებული, შემთხვევით დაეჭირათ, ან ფიქრობენ, რომ ეს არის საინფორმაციო ცენტრი, რეკავენ პიცის გამოსაძახებლად, არის ტაქსი, ვთქვათ და ანუ არიციან კონკრეტულად რა შემთხვევებში, თუმცა ჩვენ ჩავატარეთ ფართო მასშტაბიანი საინფორმაციო კვლევა და ახლა უკვე გაწერილი არის მოქმედო გეგმა და უკვე მიზნობრივ სეგმენტზე გავალთ, რომ კონკრეტულად გაიგონ რა არის 112. დიდი მადლობა. და რა შემთხვევებში დავამატებ, თუ შეიძლება, რომ დღეს 11 საათზე Holiday Inn-ში გაიმართება სერვისის პრეზენტაცია, სადაც მოწვეული იქნებიან მთავრობის, სამოქალაქო საზოგადოების, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და, ну, რა თქმა უნდა, სერვისის უშუალო ბენეფიციარები. და აღნიშნულ პრეზენტაციაზე მოხდება სერვისის დეტალურად გაცნობა, ვიდეორგოლის და ვირუსული ვიდეოების წარდგენა, რომელიც მხოლოდ ამ პროექტისთვის დამზადდა და მას მაყურებელი სატელევიზიო ეთერში და სოციალურ ექსელის საშუალებით იხილავს დღეიდან და ანუ პროექტი პირველი ადამიანი ვინც დარეგისტრირდება დღეს პრეზენტაციაზე ეს იქნება ყრუთა კავშირის პრეზიდენტი ბატონი ამირან ბატატუნაშვილი და უკვე გახსნილად ჩაითვლება და უკვე დღეიდან ყველა მათგანს ექნება საშუალება რომ დარეგისტრირდნენ და მე მაყურებელს მოუწოდებ რომ თუ კი მიგიწვდებათ ხმა ყრუდას ვინ დაქვეითებულ პირამდე ვთქვათ შეიძლება ეს არის ახლობელი მეზობელი ვთქვათ ყველა მათგანს უთხრათ რომ დარეგისტრირდნენ რათა გადაუდებელი დახმარების დროს უკვე საშუალება ჰქონდეთ რომ ისარგებლონ ამ სერვისით. რეგისტრაცია სავალდებულოა. ძალიან კარგია მართლაც, რომ ეს არის კიდევ ერთი ნაბიჯი იმისკენ, რომ ადამიანებმა თავი იგრძნონ საზოგადოების სრულფასოვან წევრებად. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ 112-ს, ჩვენ აღნიშნეთ ამ გამოსახულებით, ჩვენ შევერთით 112 და საჭიროა ასევე მისი დახმარება, ეს ადამიანი გახლავთ გიორგი თვალაბეიშვილი, რომელიც სპორტულ განწყობას შეგვიძლია. მიესალმებით თქვენ სტუმარს და